რკინის ლედი, რკინის კაცი, რკინის ფარდა. რკინა ოდითგანვე ძლიერებისა და სიმტკიცის სიმბოლოდ მიიჩნეოდა. თუმცა ხატოვანი გამოთქმები იქით იყოს და რკინა პირდაპირ მნიშვნელობითაც სიმტკიცისა და ძლიერების საწინდარი ყოფილა. მის გარეშე მთელ ორგანიზმს სერიოზული საფრთხე ემუქრება. მთავარი პრობლემა, რომელსაც ამ ელემენტის ნაკლებობა იწვევს, ეგრეთ წოდებული რკინადეფიციტური ანემიაა. რკინა ჰემოგლობინის წარმოქმნაში მონაწილეობს. ჰემოგლობინი კი ერითროციტების, სისხლის წითელი უჯრედების აუცილებელი კომპონენტია. სწორედ მას გადააქვს ჟანგბადი მთელ ორგანიზმში. ამრიგად, რკინის დეფიციტის დროს სისხლის მოცულობით ერთეულში იკლებს ჰემოგლობინის ან ერითროციტების შემცველობა. მცირდება ორგანოების ჟანგბადით მომარაგება და სწორედ ამ მდგომარეობას ეწოდება ანემია. ანემია ეს არის დაავადებათა ჯგუფი, ანემიები, რომლების ხასიათდება კანის და ხილულურწოვანი გარსების სიფერფთალით კლინიკურად და ლაბორატორიულად ან ჰემოგლობინის, ან ერითროციტების შემცირებით, ან ორივეს ერთად შემცირებით სისხლის მოცულობით ერთეულში. ანემიათა სტრუქტურაში ყველაზე გავრცელებული არის რკინის დეფიციტი, სხვა შორის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას აქვს ნუსხა ყველაზე გავრცელებული 38 დაავადების და ერთ-ერთ პირველ ადგილზე დგას მთელ მსოფლიოში ეს რკინის დეფიციტის პრობლემა. დიახ, რკინის დეფიციტი ყველაზე გავრცელებული კვებითი დეფიციტია და მთელ მსოფლიოში ანემიის უმთავრეს მიზეზს წარმოადგენს. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით განვითარებად ქვეყნებში ანემიის 2 მილიარდი შემთხვევის 70-დან 80%-მდე რკინადეფიციტური ანემიის წილად მოდის. ქალებსა და ბავშვებს შორის მისი გავრცელება 40%-ს აღემატება. იგივე მაჩვენებელი განვითარებული ქვეყნების შემთხვევაში 7-14%-ს აღწევს. ყველაზე ხშირად გვხვდება რეპროდუქციული ასაკის ქალებში, გასაგებიც არის რატომ, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ ქალის ორგანიზმში არსებულ პრობლემებს, ეს არის დაკავშირებული მენსტრუალურ ციკლთან. ყოველ თვე ქალი კარგავს 10-30 მგ რკინას და რაც მთავარია რეპროდუქციული ფუნქცია ქალის, ერთი ბავშვი ბრჭყალებში უჯდება ქალს 1 გრამი რკინა, ანუ 800-დან 1200 მგ-მდე რკინა, ეს არის ორსულობა, მშობიარობა და ლაქტაცია, ანუ ძუძუთი კვება. სიხშირით მეორე ადგილს ბავშვები იკავებენ. საყურადღებოა, რომ წლიდან წლამდე ბავშვთა პოპულაციაში რკინადეფიციტური ანემიის გავრცელება მნიშვნელოვნად იმატებს. ტენდენცია შენარჩუნებულია როგორც განვითარებად, ისე განვითარებულ ქვეყნებში. მათ შორის არც თუ სახარბიელო ვითარებაა საქართველოში. ეს პრობლემა არ კარგავს თავის აქტუალობას და პირიქით მე ვფიქრობ, სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება, იმიტომ რომ ჩვენ ეპიდემიოლოგიური კვლევა ამ მიმართულებით ჩატარებული გვაქვს პირველად 1991-92 წლებში. მაშინ სხვათა შორის რკინადეფიციტური ანემიის სიხშირე საქართველოში იყო თითქმის იდენტური დასავლეთ ევროპისა. ეს იყო 5.7% რკინადეფიციტური ანემია. 10 წლის შემდეგ ჩატარებული ეპიდემიოლოგიური კვლევით, ეს ჩვენი კვლევის შედეგებია, 1500-მდე პრაქტიკულად ჯანმრთელი ბავშვი იქნა შესწავლილი საქართველოში, უკვე რკინადეფიციტური ანემიის სიხშირე იყო 21.4%. შემდეგ, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, UNICEF-მა ჩაატარა კვლევა და გახდა 2007 წლისთვის 27% და ჯერ გამოუქვეყნებელი წინასწარი მონაცემებით 2016-2017 წლის მონაცემებით უკვე 30%-ს გადააჭარბა. ეს ლაპარაკია ჯანმრთელ ბავშვებზე, ანუ ეს არის ბავშვები, რომლებიც გასინჯვის მომენტში იყვნენ პრაქტიკულად ჯანმრთელები და მათ არ ჰქონდათ ქრონიკული დაავადებები. რკინადეფიციტური ანემიის გავრცელების ამ მზარდი ტენდენციის მიზეზად პირველ რიგში არასრულფასოვან კვებას ასახელებენ. ამ უკანასკნელის მიღმა კი არც თუ იშვიათად არა ეკონომიკური სიდუხჭირე, არამედ სხვა პრობლემა დგას. ეს უბრუნდები 2003 წელს გამოქვეყნებულ ჩვენ მონაცემებს, როდესაც დავალაგეთ მიზეზების მიხედვით რკინის დეფიციტი, აღმოჩნდა, რომ მიზეზთა პირველ სამეულში შედიოდა არასრულფასოვანი არაბალანსირებული კვება. ზოგჯერ ეს არის ეკონომიურ მდგომარეობასთან დაკავშირებული, მაგრამ ზოგჯერ არის ხოლმე, იცით, რაღაც ჩვენ ესეთი რუბრიკა ქონდა, დედის განათლების დონე. ახლა გასაგებია ჩვენ ახლა რაღაც განსაკუთრებულ ცოდნას არ მოვითხოვთ დედისგან, მაგრამ ძალიან ხშირად მშობელიც არის დამნაშავე იმაში, რომ ის არასრულფასოვნად კვებავს ბავშვს. იცით, ახლა ზუსტად ამ კვირის განმავლობაში ჩემთან მოვიდა პაციენტი და ბავშვი წლის და 4 თვის შემოვიდა, ხელში უჭირავს ბოთლი მაწვნით.
და დედა მეუბნება, რომ ჯერ იყო ბუნებრივ კვებაზე, შემდეგ დაანებებინეს თავი და გადავიყვანეთ მაწონზე. ახლა რატო გადაიყვანეს, ახლა 5 თვის ბავშვი მაწონზე ცოტა ადრეა, მე არ ვიცი და იმის შემდეგ მაწვნის გარდა არაფერს არ ჭამსო და ღამე რო იძინებსო, მაწვნის ბოთლი უდევს გვერდზეო. თუ ეს არ უდევს, ბავშვი არ იძინებსო. და პრაქტიკულად ახლა წარმოგიდგენთ წლის და 4 თვის ბავშვი მთლიანად მარტო ერთგვაროვან არაბალანსირებულ კვებაზე. გასაგებია რომ ახლა მას ჰემოგლობინიც ჰქონდა დაბალი და რკინაც საკმაოდ დაბალი ჰქონდა. ისე რომ მარტო ეკონომიკა არა, შობლის წყალებში დანაშაულიც არის ამაში, რომ ბავშვს აქვს რკინის დეფიციტი. რკინის ძირითადი წყარო საკვებია. შესაბამისად, რკინის დეფიციტის პრევენციაში წამყვანი როლი სრულფასოვან ბალანსირებულ კვებას უკავია. თუმცა მნიშვნელობა ენიჭება საკვებში არა მხოლოდ რკინის არსებობას, არამედ იმასაც, რა ფორმით შეიცავს ესა თუ ის საკვები რკინას. ადვილად აითვისებს თუ არა ამ მიკროელემენტს ორგანიზმი. ამ თვალსაზრისით ყველაზე სასარგებლო წითელი ხორცია. აღმოჩნდა, რომ ყველაზე უკეთესად კუჭნასკლავის ტრაქტიდან შეიწოვება ცხოველურ პროდუქტებში არსებული ეგრეთ წოდებული ჰემინური რკინა, ორვალენტიანი რკინა და თითქმის არ შეიწოვება, ძალიან მცირე ოდენობით შეიწოვება იონური რკინა, რომელიც მცენარეებშია. იცით, ახლა მაგალითად, რომ ავიღოთ ვაშლი და ავიღოთ ხბოს ხორცი. ისინი საშუალოდ დიდარ პროდუქტებს მიეკუთვნება და თითქმის ერთნაირ რაოდენობას შეიცავენ რკინის, ანუ 100 გრამში არის 2 მილიგრამამდე რკინა, მაგრამ ხბოს ხორციდან შეითვისება 22% იქ არსებული რკინის და ვაშლიდან მხოლოდ 3%. გასათვალისწინებელია ისიც, თუ რა პროდუქტებს მოიხმართ რკინით მდიდარ საკვებთან ერთად. რკინის შეწოვას აძლიერებს C ვიტამინი. ამიტომ ექიმები გვირჩევენ რკინით მდიდარ პროდუქტებს ბროკოლი, პომიდორი, მარწყვი, ფორთოხალი ან მათი წვენები დავაყოლოთ. სამაგიეროდ არ არის რეკომენდებული რკინით მდიდარ საკვებთან ერთად რძის პროდუქტების მიღება. კალციუმი აბრკოლებს რკინის შეთვისებას და ჩვენ არა იშვიათად, იცით, არსებობს სტატისტიკა, რომ რახიტი და რკინადეფიციტური ანემია ძალიან ხშირად ემთხვევა ერთმანეთს. რკინადეფიციტური ანემიის დროს დაახლოებით 98%-ში ხდება რახიტი. ამიტომ კალციუმის გარემოში რკინის შეწოვა კუჭნასკლავის ტრაქტიდან ფერხდება. თუ არის აუცილებლობა, რომ ბავშვმა მიიღოს რახიტის საწინააღმდეგო მკურნალობა და რკინის პრეპარატები, ჩვენ ურჩევთ ხოლმე, რომ აი პრეპარატების მიღებას შორის მინიმუმ 2 საათიანი შუალედი მაინც დაიცვათ. ან თუ არის ძალიან ღრმა რკინადეფიციტური მდგომარეობა, ამ შემთხვევაში ურჩევთ ხოლმე, რომ კალციუმის პრეპარატების მიღება ცოტა ხნით შეწყვიტონ, ვიდრე ჩვენ რაღაც არ დავარეგულირებთ აი ამ რკინის ცვლას და მხოლოდ შემდეგ გააგრძელონ მკურნალობა რკინასთან ერთად. მკურნალობამდე რკინადეფიციტური ანემიის დიაგნოზი უნდა დაისვას. ეს კი გავრცელებული პრაქტიკის მიუხედავად არამც და არამც არ უნდა მოხდეს მხოლოდ სისხლის საერთო ანალიზის საფუძველზე. ყველაზე ობიექტურად ითვლება ჰემოგლობინის განსაზღვრა და ფერიტინის განსაზღვრა. ფერიტინი ეს არის ორგანიზმში არსებული რკინის შესაბამებელი ტესტი, მაგრამ იცით, უფრო, ასე ვთქვათ, ეკონომიურია შრატის რკინა, ის დაუშვათ პოლიკლინიკურ ქსელში ჩვენთან უფრო ხშირად გამოიყენება, ვიდრე ფერიტინის განსაზღვრა. ერთი უნდა დავიმახსოვროთ, რომ ეს ანემია არის ჰიპოქრომული მიკროციტული. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ერითროციტების მაჩვენებელი შეიძლება პაციენტს ჰქონდეს ნორმაში და იყოს დაქვეითებული მარტო ჰემოგლობინი. თანამედროვე ანალიზატორები ძალიან კარგ ინფორმაციას იძლევიან ამ თვალსაზრისით, ისინი გვაძლევენ ერითროციტების მოცულობის განსაზღვრის საშუალებას, რომელიც რკინის დეფიციტის დროს დაქვეითებულია. გვაძლევენ საშუალებას უჯრედების ფართის განსაზღვრის, ჰემოგლობინით ერითროციტების გაჯერების ხარისხის და ასე შემდეგ, ისე რომ ეს თანამედროვე ანალიზატორების გამოყენებით შესრულებული სისხლის ანალიზი გარკვეულ ინფორმაციას გვაძლევს, თუმცა უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. სიფრთხილის მიზეზი კი ის პოტენციური საფრთხეებია, რომელსაც რკინის პრეპარატებით არარაციონალური მკურნალობა ქმნის. ჩვენ ვართ რეგიონი, სადაც არც თუ დაბალია ავადობა მემკვიდრეობითი ჰემოლიზური ანემიებით და თუ სისხლის ანალიზს გადავხედავთ, დაუშვათ ჰემოგლობინოპათიათა შორის თალასემია გვხვდება საქართველოში ყველაზე ხშირად, თალასემიის დროს და რკინის დეფიციტის დროს დაახლოებით ერთი და იგივე სურათია. გასათვალისწინებელია, რომ რკინის დეფიციტის დროს ჩვენ პირიქით რკინა უნდა შევიყვანოთ, თალასემიის დროს
ძირითადად რკინის სიჭარბე გვაქვს და ამ დროს პირიქით ამას შეიძლება ცუდი საქმე გააკეთოს. სხვა შორის რამდენიმე წლის წინ რაღაც ლექცია მქონდა მემკვიდრეობით ჰემოლიზურ ანემიებზე ახალციხეში და დამისვეს ასეთი კითხვა, რომ ჩვენ არ გვაქვს საშუალებაო დაუშვათ აი ჰემოგლობინის ფრაქციების განსაზღვრისო და როგორ უნდა მოვიქცეთო და ერთი ექიმი უნდა რა უნდა ვაკეთო დაუნიშნეო რკინაო და თუ არ უშველისო მიხვდებიო რომ მაშინ თალასები აქვს. ნუ ასეთი მიდგომა ნამდვილად არ შეიძლება, იმიტომ რომ ზედმეტი რკინა შეიძლება გახდეს ჰემოსიდეროზის განვითარების მიზეზი, რაც ძალიან საშიშია ბავშვის ორგანიზმისთვის. უკეთესია რომ განისაზღვროს ფერიტინი. აღსანიშნავია, რომ რკინადეფიციტური ანემია თანდათან ვითარდება. თავდაპირველად ორგანიზმში რკინის რაოდენობა მცირდება, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არ არის ანემია. ორგანიზმი რკინის საკუთარი მარაგის გამოყენებას და ჰემოგლობინის სინთეზს ცდილობს. ამ პერიოდში სისხლის საერთო ანალიზი ანემიას არ აჩვენებს. თუმცა კი ორგანიზმში რკინის დეფიციტია. დროთა განმავლობაში მისი რესურსები იფიტება და რკინის ნაკლებობა ჰემოგლობინისა და ერითროციტების რაოდენობაზეც აისახება. ამიტომ გამოყოფენ რკინის პრელატენტურ დეფიციტს, როდესაც რკინის დეპოები იცლება რკინისგან, ძირითადი დეპოები ძვლისტვინი და ღვიძლია. მეორე ეს არის ქსოვილოვანი დეფიციტის, ანუ ლატენტური დეფიციტის სტადია, როდესაც ანემია ჯერ კიდევ არ არის, მაგრამ ქსოვილებში რკინის საკმაოდ სერიოზული დეფიციტი ვითარდება და მესამე სტადია უკვე ტერმინალური სტადია, ეს არის რკინადეფიციტური ანემია, როდესაც ორგანიზმში ყველანაირი რეზერვი ამოიწურა და უკვე ჰემოგლობინი იწყებს რკინის გაცემას. ახლა კი ნიშნები, რომელიც რკინის დეფიციტზე მიუთითებს და რომელთა აღმოცენების შემთხვევაშიც ექიმს უნდა მიმართოთ. ძირითადი ჩივილი მაინც მშობლის, როცა ბავშვი არის პატარა და ეს რკინადეფიციტური ანემია უპირატესად მაინც გვხვდება 6 თვიდან 24-36 თვემდე. ძირითადი ჩივილი დაკავშირებულია სიფერფთალესთან, უმადობასთან, გაღიზიანებადობასთან, სხვა შორის ცუდად ზინავთ ღამე, ძილის დარღვევასთან. აი იმ დღეს ჩვენმა ენდოკრინოლოგმა ქალბატონმა მარინა გორდელაძემ თავის პაციენტი გამომიგზავნა და გოგონა იყო 14 წლის და ბუდობრივი ცვენა თმის. აღმოჩნდა რომ მას ჰქონდა რკინის დეფიციტი. ფრთხილების მწვევადობა ერთ-ერთი ისა. სხვა შორის ზოგჯერ შეიძლება არამოტივირებული დაბალი ტემპერატურაც ჰქონდეს პაციენტს, ისე რომ ეს სიმპტომები შეიძლება იყოს ანემიური სიმპტომები და შეიძლება იყოს სიდეროპენიური სიმპტომები. აი ძირითადი სიმპტომები მაინც ეს არის. იცით, აი ეს ჩვენი საკუთარი დაკვირვების შედეგებია ძალიან დიდ გავლენას ახდენს იმუნურ სისტემაზე. აი ჩვენ გქონდა კვლევები ჩატარებული და ვადარებდით აი ორ ჯგუფს ბავშვების ავადობის თვალსაზრისით, სადაც იყო რკინის დეფიციტი და სადაც ბავშვებს ეს პრობლემა არ ჰქონდათ. 3-4 ჯერ უფრო ხშირად ავადდებოდნენ ბავშვები ინტერკურენტული და არა რკინის დეფიციტით, არავე დაუშვათ, აი ვირუსული ინფექცია მათ უფრო ხშირად ხდებოდათ, უფრო ხშირად ჰქონდათ დაუშვათ მიდრეკილება სხვადასხვა გართულებული დაავადებებისადმი და ასე შემდეგ, ისე რომ იმუნურ სისტემაზეც ეს საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს. რკინის დეფიციტი ზოგჯერ მეტად უცნაურ გასტრონომიულ მიდრეკილებებს, საღებავების, ცარცის, მიწის ჭამის სურვილსაც კი იწვევს. შესაძლოა ბავშვს იზიდავდეს უჩვეულო სუნებიც. საკმარისია რკინის დეფიციტი აღმოფხრათ და ბავშვის მენიუში საპატიო ადგილს კვლავ ჯამრთელი პროდუქტები დაიკავებს. და სხვათა შორის აი ახლა ცოტა ხნის წინ მყავდა პაციენტი და როდესაც დავსვი კითხვა, არის ყნოსვის და გემოვნების გაუყომართება და მამა მეუბნება, რომ იცით, მეო სიგარეტს ვეწევიო და აივანზე გავდივარო. ბავშვი 11 თვის. და მიწით ცოცვითო მოდისო აივნის კარებთან და კარს აღებსო და ესე აკეთებსო, რომ ის სუნი სიამოვნებსო. აი ყნოსვის და გემოვნების გაუყომართება სხვათა შორის ერთ-ერთი გამოვლენა. რაც შეეხება მკურნალობას. როდესაც რკინადეფიციტური ანემია რკინის ალიმენტური დეფიციტით ან მისი გაძლიერებული ხარჯვითაა გამოწვეული, მკურნალობის მთავარი პრინციპი უკმარისობის შევსება გახლავთ, რაც რკინის პრეპარატების მიღებას გულისხმობს. ცხადია აუცილებელია კვების რაციონის მოწესრიგებაც, თუმცა უკვე განვითარებულ დეფიციტს მხოლოდ კვება ვერ უშველის. ნუ, როდესაც ჩვენ მკურნალობას ვიწყებთ, პირველ ყოვლისა უნდა ვიპოვოთ მიზეზი, რამ გამოიწვია ეს. ეხლა მე ყველაზე გავრცელებული მიზეზი ვახსენე, ეს არის ეგზოგენური დეფიციტი, მაგრამ აქ შეიძლება იყოს ნაწლავური პრობლემები, აქ შეიძლება იყოს ნაწლავიდან სისხლდენა, რომელიც ვიზუალურად არ ჩანს და ამიტომ ფარულ სისხლდენაზეა საჭირო ფეკალური მასების შესწავლა და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა მოწესრიგდეს პაციენტის კვება. ყოველთვის მეკითხებია ხოლმე ეს ვაჭამოთ, ის ვაჭამოთ, უნდა დავიმახსოვროთ ერთი, რომ საკვები პროდუქტებიდან კუჭნაწლავის მიერ ლიმიტირებულია რკინის შეთვისება. კუჭნაწლავის ტრაქტს შეუძლია დღეღამეში შეითვისოს მხოლოდ 2-2.5 მილიგრამი რკინა.
როგორც არ უნდა გავამდიდროთ, რომ აი მართლა 1 ტონა ვაშლი რო ვაჭამოთ ბავშვს, 2.5 მილიგრამზე მეტი მაინც არ შეითვისება და აქედან გამომდინარე სწორედ დგას საკითხი იმაზე, რომ თუ არის ანემია და ის ჭეშმარიტად რკინადეფიციტური ხასიათის არის, მედიკამენტოზური თერაპიის გარეშე მისი კუპირება პრაქტიკულად შეუძლებელია. მედიკამენტური მკურნალობა საკმაოდ მაღალი ეფექტურობით ხასიათდება. თავარია სწორად შეფასდეს ფეროთერაპიის შედეგები. ჩვენ ახლა მაინც ექიმებიც გვისმენენ, მე ხაზი მინდა გავუსვა ერთ გარემოებას. მასიურად მოდიან პაციენტები, რომლებიც იტარებენ მკურნალობას რკინის პრეპარატებით და პარალელურად ისაზღვრავენ აი ამ შრატის რკინის ცვლას სწავლობენ ერთი სიტყვით. უნდა ვიცოდეთ, რომ ფეროთერაპიის ფონზე რკინის ცვლის შესწავლას არანაირი აზრი არ აქვს. ეს არის პრაქტიკულად ფუჭად დახარჯული თანხაც და ფუჭად აღებული სისხლიც. თუ პაციენტი არის ორალურ, ანუ ენტერალურ დასალევ წამალზე, ამ შემთხვევაში პრეპარატის შეწყვეტიდან არანაკლებ 5-7 დღის უნდა იყოს გასული, იმისთვის რომ თქვენ მიიღოთ რეალური მაჩვენებელი. თუ პარენტერალურ რკინას იღებს, ძირითადად მაინც ვენის ფორმა გამოიყენება ახლა უკვე ბავშვებშიც. ამ შემთხვევაში უნდა იყოს არანაკლებ 10 დღე გასული. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ არასწორ მაჩვენებელს იღებთ და ამით ხელმძღვანელობა პრაქტიკულად არ შეიძლება. მკურნალობისგან რეალური ეფექტის მისაღებად საჭიროა თერაპიის სრული კურსი ჩატარდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეფექტი ხანმოკლე იქნება და რკინის დეფიციტი მალევე შეგახსენებთ თავს. ერთ-ერთი მიზეზი, იცით, იმისა თუ რატო ხდება ასე ხშირად რკინის დეფიციტი, არის ისიც, რომ არც პაციენტს, არც მის მშობელს და ზოგჯერ ექიმსაც არ ყოფნით მოთმინება. ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. მიიღებენ ჰემოგლობინის ნორმალიზაციას, ჩათვლია, რომ მკურნალობა დაასრულეს და წყვეტენ მკურნალობას. ეს არ არის რკინადეფიციტური ანემიის მკურნალობა. ჰემოგლობინის ნორმალიზაცია ნიშნავს იმას, რომ თქვენ იმდენი რკინა შეიყვანეთ, რომ ჰემოგლობინი გაჯერდა რკინით, მაგრამ ქსოვილები ისევ ცარიელია, დეპოები ისევ ცარიელია და თქვენ ამ დროს რო შეწყვიტოთ მკურნალობა, გასაგებია, რომ ცოტა ხანში ისევ იგივე მოხდება და პრაქტიკულად თქვენ გექნებათ რაღაცა უწყვეტი ასეთი მუდმივი ანემია. თუ პაციენტს აქვს სუბუქი ანემია, შეიძლება 8 კვირიანი მკურნალობით ჩვენ მივიღოთ შედეგი. ანუ დაახლოებით 1 თვე ტარდება მკურნალობა ჰემოგლობინის ნორმალიზაციამდე და 1 თვე ტარდება პროფილაქტიკა. რაც უფრო მძიმე ანემია, მით უფრო ხანგრძლივია მკურნალობის კურსი და აი დაუშვათ მძიმე ანემიის დროს მე მქონია შემთხვევები, სადაც 4 თვე ჩამიტარებია მკურნალობა და შემანარჩუნებელი თერაპიის სახით და 5 თვეც. დოზის გადაჭარბების გარეშეც რკინის პრეპარატები საკმაოდ აღიზიანებენ კუჭ-ნაწლავის ტრაქტს. ამიტომ, როდესაც ხდება მკურნალობის დანიშვნა, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ერთბაშად სამკურნალო დოზა არ ინიშნება. ჩვეულებრივ ვიწყებთ დაუშვათ მე-4 დოზით, მე ავდივართ 9 დოზაზე და სადღაც მე პირადად მე-5 დღიდან გადავდივართ სამკურნალო დოზაზე. რკინადეფიციტური ანემიის მკურნალობის დროს გასათვალისწინებელია შემდეგი გარემოებაც. დაუნიშნავენ რკინის პრეპარატს და ეუბნებიან მოხვალთ 1 თვეში. პრეპარატი არის ინდივიდუალური, შეიძლება თქვენ მოგიხდეთ და მე არ მომიხდეს. ამიტომ ეს უნდა დრო არ უნდა დაიკარგოს. თუ პრეპარატი მუშაობს, ეს იმას ნიშნავს, რომ მშობელი გაწვდით ინფორმაციას 2-3 დღეში, რომ ბავშვი უკეთესად ჭამს დაუშვათ, უკეთესად ზძინავს, გახდა უფრო აქტიური და მკურნალობის დაწყებიდან მე-5, მე-7, მე-10 დღეს თქვენ უკვე შედეგი უნდა მიიღოთ. ეხლა თუ ბავშვს ქონდა ჰემოგლობინი დაუშვათ 80 გრამი დეცილიტრზე, თქვენ რასაკვირველია ეხლა 100 არ გაგიხდებათ ეხლა 10 დღეში, მაგრამ ჰემოგლობინის კლება უნდა შეწყდეს და რაც ყველაზე ესეთი პარამეტრია მგრძნობიარე, უნდა მოიმატოს რეტიკულოციტების რაოდენობა. რეტიკულოციტები ეს არის ერითროციტების წინამორბედი უჯრედები, რომლებიც ძვლის ტვინის ფუნქციურ მდგომარეობაზე გვაძლევენ ერთგვარ ინფორმაციას. თუ ჩვენ ეს ვერ მივიღეთ 10 დღეში, ამ შემთხვევაში პრეპარატი იცვლება. 10 დღის შემდეგ ისევ ვიბარებთ პაციენტს, ისევ ვამოწმებთ და თუ მესამედაც გავაკეთეთ ესე და შედეგი ვერ მივიღეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს პაციენტი არის რეზისტენტული ორალური პრეპარატების მიმართ და ამ შემთხვევაში ეს არის ერთ-ერთი ჩვენება, როდის უნდა გადავიდეთ ჩვენ პარენტერალურ თერაპიაზე.
ახლა კი პრევენცია. როგორ ავიცილოთ თავიდან რკინის დეფიციტი და როგორ გამოვავლინოთ ადრეულ ეტაპზევე ამ მნიშვნელოვანი ელემენტის ნაკლებობა. ახლა ითვლება მაგალითად თუ ბავშვი ვითარდება ნორმალურად, წლამდე ასაკის ბავშვს სამჯერ მაინც უნდა ქონდეს სისხლის საერთო ანალიზი თუ არა ჰემოგლობინი მაინც გაკონტროლებული, გარდა სამშობიაროსი. ნუ რადგანაც თუ ბავშვი რისკის ჯგუფს მიეკუთვნება, აი ასეთი ბავშვები საჭიროებენ უფრო ხშირად მონიტორინგს 24-36 თვემდე. და შემდეგ უკვე თუ ბავშვი ჯანმრთელია, შეიძლება წელიწადში ერთხელ ან ორჯერ, იცით, მე ყოველთვის ურჩევ ხოლმე, რომ ჩვენი რეგიონული თავისებურებებიდან გამომდინარე, წელიწადში ორჯერ გვაქვს მაინც შედარებით კრიტიკული პერიოდი, ეს არის შემოდგომა და ეს არის გაზაფხული. ნუ ამიტომ ბავშვთა ასაკში მაინც სასურველია, რომ წელიწადში ორჯერ მაინც ჩატარდეს სისხლის საერთო ანალიზი თუ არა ჰემოგლობინის მონიტორინგი მაინც. განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყოთ მოზარდებთან მიმართებაში, რომელთაც ასაკობრივი ფიზიოლოგიური თავისებურებებიდან გამომდინარე რკინის დეფიციტის განვითარების მაღალი რისკი აქვთ და დღენაკლებთან, რომლებთანაც ასევე ხშირია რკინადეფიციტური ანემია. განსაკუთრებით მინდა გავამახვილო ყურადღება დღენაკულებზე და მრავალნაყოფიანი ორსულობიდან დაბადებულ ბავშვებზე. ისიც მასიურად ეს ბავშვები რაღაცა ჰემატოლოგიური თვალსაზრისით რაღაცა ცოტა უყურადღებოთ რჩებიან ხოლმე. აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ ამ კატეგორიას ბავშვების აქვთ ორი პერიოდი, როდესაც საჭიროა კორექციის ჩატარება. ეს არის ადრეული ანემია, რომელიც ვითარდება 4-8 კვირის ასაკში დაბადებიდან და ეს არის მოგვიანებითი ანემია, რომელიც 12-16 კვირის ასაკში ვითარდება. პირველი არის პოლიეტიოლოგიური ხასიათის, ნუ ის ზოგჯერ ღრმადღენაკულები შეიძლება 2 კვირის ასაკშიც გამოვლინდეს, ან შეიძლება არ გამოვლინდეს, მაგრამ რომც არ გამოვლინდეს, ასეთი პაციენტები აუცილებლად საჭიროებენ პრევენციას. პრევენცია გულისხმობს ჩვენ ამ დროს უნდა მივაწოდოთ C ვიტამინი, E ვიტამინი, ფოლიუმის მჟავა, პროფილაქტიკური დოზით რკინა, ნუ ზოგჯერ გვჭირდება ერითროპოეტინების ჩართვაც. თუ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, პრაქტიკულად 100% ვითარდება მოგვიანებითი ანემია. ის არის უკვე რკინადეფიციტური ხასიათის და იქ კიდე თვეების განმავლობაში დაშინდება პაციენტს მკურნალობა. ამიტომ დღენაკულ ბავშვს აუცილებლად ჭირდება აი 4-8 კვირაზე სათანადო პროფილაქტიკური ღონისძიებების ჩატარება. ძალიან მოიმატა სხვათა შორის ქლოროზის შემთხვევებმა. ეს ქლოროზი არის აი გარდამავალ ასაკში, პუბერტულ ასაკში განვითარებული რკინადეფიციტური ანემია, რომელიც ერთის მხრივ დაკავშირებულია იმასთან, რომ ნუ ამ დროს ხდება გორმონალური ძვრები, სწრაფად იზრდება ბავშვი, სხვა შორის აი გუშინ წინ იყო ჩემთან პაციენტი და დედა მეუბნება, რომ ზაფხულის 3 თვის განმავლობაში გოგონა 11 სანტიმეტრით გაიზარდა და ნუ აი პრაქტიკულად ტანსაცველიო აღარაფერი აღარ ერგებოდაო. და მოთხოვნა ამ პერიოდში რკინაზე დაახლოებით ისეთივე, როგორც ორსულობის მესამე ტრიმესტრში. 3-3.5-ჯერ იზრდება აი ამ გარდამავალ ასაკში მოთხოვნა რკინაზე. ამიტომ აუცილებლად საჭიროა გავითვალისწინოთ ეს ყველაფერი და ჩავატაროთ მკურნალობა რკინის პრეპარატებით, ოღონდაც თუ 3 წლამდე ბავშვებში ჩვენ უპირატესად თხევად პრეპარატებს ვიყენებთ, მოზრდილებში უკვე შეგვიძლია ტაბლეტების, დრაჟეების ან კაფსულების ფორმა გამოვიყენოთ. უნდა მიაქციონ პირველ ყოვლისა კვებით რაციონს ყურადღება, რომ ის იყოს ბალანსირებული, გაჯერებული ცილებით, ცხიმებით, ნაშილწყლებით, ვიტამინებით და ასე შემდეგ. და გარდა ამისა, მიზანშეწონილია, რომ აი ამ პუბერტულ პერიოდში მაინც უფრო ყურადღებით იყვნენ სისხლის მაჩვენებლებთან დაკავშირებით და თუ ესე იგი დაფიქსირდება, რომ რაღაცა ცოტა აი ანემიზაციისკენ არის მიდრეკილება, ნუ დროულად დაიწყონ ამ შემთხვევაში ამის პრევენცია. მაშასე პრევენცია და რა თქმა უნდა დროული დიაგნოსტირება. მხოლოდ ასეთ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი რკინადეფიციტური ანემიის თავიდან აცილება.